კარგი, მანამდე სანამ ჩაიმოვა, სანამ ცხელს მოიტანენ, მანამდე უბრალოდ შევეცადოთ, რომ ჩამოვთვალოთ იოგას სახეობები ერთად, რომ ნახოთ, ნახოთ სადა ვართ, რა კოორდინატზე ვართ. Да, ай, ეს იყო სათვლის წერტილი და შევეცადოთ მერე იქიდან ვიმოძრაოთ. აი, მაგალითად, ხო, ანუ აი ამბობს ხათხა იოგა, შივანანდა იოგა, კუნდალინი იოგა, აშტანგა იოგა. Да, ჩვენი აშტანგა იოგა. ჩვენი აშტანგა იოგა როგორც ანუ ახალგაზრდული ვარიანტი. Ну, ჯერჯერობით აშტანგას качавт, так сказать. Мерем нахот. Киде. Расахეობები შეიძლება ჩამოთვალოთ. Ай მე ამოვიღე ინტერნეტიდან კიბოტონო აკროიოგა, რომელიც ორი სახის არის და ერთი ამერიკაში, მეორე კანადაში შეიქმნა. ანუ ეს უფრო თანამედროვე სახის იოგა არის, რომელიც უფრო მეტად იოგას ფიზიკური ასპექტებზე აგებული აკრობატული ილეთებია, ვიდრე ანუ იმ ხრივ ანუ იოგას სრულფასოვანი სისტემა, რომ თქვა დაერთიანებდეს სულიერ პრაქტიკასაც. აი ინტერნეტიდან ამოვიხე, პოპულარული ენით არის დაწერილი იოგას სახეობები და ნუ ჩამონათვალი იწყება ბუნებრივია ხათხა იოგათი. Да, მითითებულია, რომ ჯობია დარეკოთო. ჯობია დარეკოთ, რომ გაარკვიოთო რასთან გაქვთ საქმე, იმიტომ რომ ანუ როდესაც საუბარი მიდის ხათხა იოგაზე, აი რაც ყოველას გაუგია და ყოველა თვლის, რომ იცის რა არის, აი სწორედაც ეს არის ყველაზე მეტად ბურუსით მოცული თემა იოგას პრაქტიკაში, იმიტომ რომ ხათხა იოგაში ღმერთ მაიცის რა შეიძლება იყოს მოაზრებული, ანუ რა სახის პრაქტიკა. Და რეკომენდაცია არის ესეთი, რომ უმჯობესია დარეკოთ და გაარკვიოთ ამ პრაქტიკის თავისებურება. ანუ ხათხა იოგა თავისთავად სიტყვა სიტყვით ნიშნავს, ხათხა ნიშნავს ძალისხმევას. ანუ ეს არის იოგას სახეობა, რომელშიც ხდება ფიზიკური ძალისხმევაც, ანუ პოზები და ვინიასები, ანუ მოძრაობები სუნთქვასთან ერთად. და მეორე მნიშვნელობა ხათხა იოგას ეს არის, როგორც ამის განმარტება, ეს არის ხათხა იოგა პლუს ხათხა პლუსი და მინუს ენერგიის ერთიანობას. Да, хатха йогаში შეიძლება ზოგადად მოვიაზროთ ყველა ის სახეობა, სადაც არის ფიზიკური ასპექტიც. Ану йога შეიძლება სულაც არ გულისხმობდეს ფიზიკურ პრაქტიკას და ეს შეიძლება იყოს მედიტაცია. Ай მთლიანად, ანუ პრაქტიკა, რომელიც არის მედიტაციური. შეიძლება ეს იყოს მანტრები, შეიძლება ეს იყოს ვიზუალიზაცია, ძალიან ბევრი ფორმა იოგას, მაგრამ ჩვენთან ანუ დამკვიდრდა ესეთი ანუ იოგას ისეთი გაგება, რომ აი როცა ვამბობთ, რომ მაგალითად იოგაო, ავტომატურად გულისხმობთ იოგას ვარჯიშებს, იოგას ასანებს. ანუ ვამბობთ იოგას, მაგრამ გულისხმობთ ხათხა იოგას. აი როგორც თქვათ წამო დავლიოთ და ამ წამო დავლიოთში გულისხმობთ ალკოჰოლურ სასმელს, ხო? ეხა წამო ჩაი დავლიოთ, ნუ იშვიათად, თუმცა მარტო ამ სასმელი, მარტო ალკოჰოლური სასმელი არ არის, ხო? ანუ ხათხა იოგა ეს არის, ესე იგი, ფორმა იოგა, სადაც მოიაზრება, რომ პრაქტიკასთან, პრაქტიკაში აუცილებლად გაერთიანებულია და თავმოყრილია ფიზიკური ასპექტები და ამ იოგას წარმომავლობა, წარმომავლობის ანუ ფესვები ხანდახან სადაო საკითხია, მაგრამ ძირითადად თანხდებიან, რომ სადღაც შუა საუკუნეებიდან იღებს სათავეს. როდესაც რამდენიმეს ვკითხე, რომ
აი როგორ წარმოგიდგენიათ მაგალითად ეს პოლსები ან ეს ვარჯიშები საიდან იწყებს, ანუ რა ეპოქაში დაიწყეს ამ იმის პრაქტიკა? ანუ ზოგმა თქვა რომ ეს აი უხსოვარი დროიდან, ალბათ ბრინჯაოს ხანიდან ისე წარმოედგინათ ალბათ, რომ თქვა ვიღაცა ეს პილოტი მივიდოდა და დააპარკინგებდა, ანუ თავიდანვე ანუ ესეთი დიფერენციაცია იყო ან რაღაც ესეთი სერვისი იყო, რომ ვიღაცა თქვა ბრინჯაოს პაკეტს აიღებდა ან რაღაც ესეთი განმასხვავებელი რაღაც ფორმები არსებობდა და უბრალოდ აი ამანაც გააჩინა იმის სურვილი, რომ უმჯობესია რაღაც გარკვეული ლექციის სახე მივცეთ ამას, რომ რაც არის ჩვენამდე ცნობილი, იმ ცნობებს გავეცნოთ, საიდან იღებს სათავეს ანუ ეს ხათხა იოგა. ესე იგი, პირველად როცა დაიწერა იოგა სახელმძღვანელო, ანუ გულისხმობ პატანჯალის იოგა სუტრას და გაჩნდა იოგას დეფინიცია, იოგას განმარტება, როგორც იოგას ცნობიერების მდგომარეობის, რომელიც გულისხმობს ადამიანის ყურადღების გათავისუფლება სხვადასხვა მიდრეკილებებისგან. ეს ძალიან ბევრჯერ არის ნათარგმნი, ბევრი ადამიანის მიერ არის ნათარგმნი იოგა სუტრა და იმდენად ალბათ რთულია სინტაქსი, რომ ყველა სხვადასხვანაირად განმარტავს, მაგრამ ნუ ყველა თანხდება იმაში, რომ იოგა არის ცნობიერების გარკვეული მდგომარეობა, სიტყვასიტყვით შეიძლება სიტყვასიტყვით კავშირს ნიშნავს, მოიაზრება ანუ სულიერის და ფიზიკურის კავშირი, ერთიანობა და აქედან მომდინარეობს, იღებს სათავეს იოგა როგორც დისციპლინა და ჩდება ცნება აშტანგას, ანუ იოგა როგორც რვა საფეხური, ანუ რვა განყოფილება. რაც ეხება თვითონ ამ განყოფილებებს, ჩამოთვლილი ეს არის ფიზიკურიც, სულიერიც, ანუ იამა ეს თვითკონტროლი არის ადამიანის. მესამე არის ასანა, რაც გულისხმობს სხეულის პოზებს. მეოთხე პრანაიამა, პრატიაჰარა, გრძნობების კონტროლი, ტარანა, კონცენტრაცია, ტიანა, მედიტაცია და ბოლოს სამათი არის ზეცნობიერი მდგომარეობა. და საინტერესო ის არის, რომ ამ პირველ სახელმძღვანელოში, იოგა სუტრაში, რომელიც დაიწერა ძველი წელთაღრიცხვით მეორე საუკუნეში, დაახლოებით მესამე პირველ საუკუნეში, ასანების შესახებ არის ძალიან ცოტა ნახსენები. ეს არის 195 აფორიზმისგან შემდგარი სუტრა, ანუ წერილი, რომელიც მეორე თავის 56-ე, 57-ე და 8-ე აფორიზმი ეხება პოზებს და აღწერს ანუ პოზებს როგორც კომფორტულ მდგომარეობას. და ძირითადად მოიაზრება ანუ იოგას პოზები როგორც მჯდომარე პოზები მედიტაციისთვის. ანუ ესეც არის აღწერილი, რომ ეს არის კომფორტული პოზიცია, რომელშიც ადამიანი ახერხებს უსასრულობაზე ყურადღების გარინდებას, კონცენტრაციას. ა ეს არის და ეს ანუ იოგა სუტრაში და იმ დროს არ არსებობს სხვა რაიმე ცნობები, რომ არსებობდა თქვა ეს პოზები, რაც შემდგომ წიგნებში, ლიტერატურაში არის აღწერილი და რისი პრაქტიკაც უკვე შუა საუკუნეებიდან იწყება. იოგა სუტრას კონტექსტის გასაგებად ანუ ისეთი შთაბეჭდილება რჩება, რომ ანუ ზოგადად რადგან ეს ინდოეთში ამ ჰინდუიზმის, ბუდიზმის და ჯაიანიზმის აი ამ ციახში წარმოიშვა, ანუ ამ იოგას პრინციპების გასაგებად საჭირო არის ანუ იმ ეპოქის კონტექსტის გაგება, რას გულისხმობდა ეს პრინციპები. მაგალითად რომ იწყება არ მიაყენო ზიანი არც ერთ ცოცხალ არსებას, ან ზოგადად ან თუნდაც საკუთარ თავს, ანუ ამ პრინციპების გაგებისთვის
ის ეპოქალური კონტექსტი ძალიან მნიშვნელოვანი არის, ანუ რა იგულისხმებოდა ამაში. ამაზე არის ძალიან ამის შესახებ არის ძალიან ბევრი კომენტარი, სხვადასხვა მიმართულებით განვითარდა და სხვადასხვანაირად იქნა, ანუ ეს ზიანის არ მიყენების პრინციპი, ანუ ვინაიდან ჯაიანიზმი უფრო ადრე გაჩნდა ძველი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნეში და მათი პრინციპი ეს ზიანის არ მიყენების იქამდე მიდიოდა, რომ ისინი ანუ მწერებსაც კი უფრთხილდებიან და მაგალითად ღამე ცეცხლსაც არანთებენ, რომ შემთხვევით წერები არ შეიძროსონ და ანუ ეს თავისებური გაგება არის, ანუ პატივისცემისა ყველაფრის ის რაც ცოცხალია და ასე ვთქვათ იოგა სუტრაში ეს აღებული არის როგორც პოსტულატი, ამაზე არ არის ასე ვთქვათ დაწვრილებით საუბარი, მაგრამ აი მთლიანის კონტექსტი და უფრო გასაგებს ხდის რაზე არის კონკრეტულად საუბარი. რაც ეხება ხათხა იოგას, ის ტექსტები რაც იქნა აღმოჩენილი, აი თუნდაც ნაკლებად პოპულარული ტექსტი იოგა იაჯნავალკია, რომელსაც ინგლისელები ცდილობდნენ, რომ რაც შეიძლება ახლანდელი დრო მიენიჭებინათ, ანუ ინდოელები ამბობდნენ, რომ ეს ძალიან ძველი ტექსტია. და ბუნებრივია, ანუ ყველას აქვს სურვილი, რომ თავისი კულტურა წარმოაჩინოს როგორც გაცილებით უფრო ძველი, ხანდახან უფრო ძველი ვიდრე რეალურად არის. და ანუ ამ კოლონიალიზმის პირობებში იყო მცდელობა, რომ ეს წარმოეჩინათ როგორც გაცილებით უფრო გვიანდელი ტექსტი, თუნდაც იოგა იაჯნავალკია და ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ტექსტი ხათხა იოგაში, ხათხა იოგა პრადიპიკა, ანუ ხათხა იოგას განმარტებანი, რომელიც მე თარგმნი და ანუ ძალიან მალე გამოვა ეს წიგნი და ამ წიგნს მიაკუთვნებენ ხათხა იოგა პრადიპიკას მე-15 საუკუნეს. და აქ იოგას პრაქტიკა მოცემულია როგორც ტრადიციული ჯაჭვი, ანუ აქ უკვე ნახსენებია, რომ ეს ხათხა იოგა არსებობს და ამას უკვე მისდევდნენ და ჩამონათვალია და ესე იგი ეს ნიშნავს, რომ ეს დაიწერა მე-15 საუკუნეში, მაგრამ ბუნებრივია მანამდეც როგორც ჩამონათვალი ამობს, რომ არსებობდნენ ანუ პრაქტიკოსები, ვინც ამას მისდევდნენ და ეს ჰათხა იოგა აღწერილია როგორც ასე ვთქვათ ასკეტური პრაქტიკა ძირითადად მამაკაცებისთვის, იმიტომ რომ დღეს ესეთი ის არის წარმოდგენა არის, რომ თითქოს აი დღესაც მთელ მსოფლიოში სტატისტიკურად 80-80% ქალები მისდევენ და არა და ეს ტრადიციულად უფრო მამაკაცების პრაქტიკა იყო. ანუ მამაკაცების როგორც გარკვეული ანუ ასკეტური ფორმა იყო განდეგილობის და აღწერილი იყო ანუ როგორი უნდა ყოფილიყო იოგის სახლი, საცხოვრებელი ადგილი, რომ ეს უნდა ყოფილიყო განმარტოვებულ ადგილას კარგ პირობებში. ნუ იგულისხმება რომ არ უნდა იყოს ძალიან სიცხეში, არ მეტისმედაც სიცივეში, არ უნდა იყოს ზედმეტი ნესტი, უნდა იყოს დახურული, არ უნდა იყოს დახურული, არ უნდა იყოს მაღალჭერიანი. საინტერესო აღწერა აქვს, ასევე უნდა იყოს ისეთ სახელმწიფოში, სადაც კეთილი ხელმწიფეა. და ბევრი დეტალებია ესეთი, რომ აი თავსატეხს გაუჩენდა ალბათ, რომ სად შეიძლება ჩადგმულიყო ეს ვთქვათ კოტეჯის მაგვარი სახლი, სადაც უნდა ყოფილიყო გუბურა, სადაც უნდა განეხორციელებინათ პრაქტიკა, რომ ეს პრაქტიკა იოგას პრაქტიკა იყო ესეთი ტრადიცია, რომ ეს უნდა ყოფილიყო დახურულ სივრცეში. იმიტომ რომ თავიდანვე იყო ამაზე აქცენტი გაკეთებული, რომ პრაქტიკის დროს, ფიზიკური პრაქტიკის დროს, მათ შორის სუნთქვითი ვარჯიშების დროსაც შეიძლება გამოყოფილიყო ოფლი და მათ მიაჩნდათ, რომ ეს ოფლი არის საკრალური ესეთი ნივთიერება, რომლის დაკარგვის შედეგადაც ადამიანი კარგავს ენერგიას და ეს ოფლი არ უნდა დაეკარგათ, ანუ ისე უნდა შეეძინათ უკან. ანუ პრაქტიკის დასრულების შემდეგ არ უნდა შეეშროთ, ნუ განსაკუთრებით ქარში, ანუ რასაც დღეს ჩვენც ვეთანხმებით, რომ ანუ ორ პირში და
ყველა ტრადიციაში, ყველა ვინც იოგას მისდევს ტრადიციულად, ხათხა იოგაზია საუბარი, ყველა იცავს, ცდილობს დაიცვას ის წესი, რომ არ შეიძლება ამის პრაქტიკა ღია სივრცეში, იქ სადაც შეიძლება დაუბეროს, როგორც არ უნდა ცხელოდეს, რომ არ მოხდეს ამის შეშრობა სხეულზე, რაც ჯანმრთელობისთვის საზიანო შეიძლება იყოს. და ანუ თავისი პირობები აქვს, ანუ თავისი კლიმატური, ფიზიკური, სულიერი წინაპირობა ჰქონდა, ანუ როგორ უნდა მომხდარიყო ამის პრაქტიკა. ანუ ეს სამი უმთავრესი ციგნი არსებობს ხათხა იოგას შესახებ. ერთი არის ეს ხათხა იოგა პრადიპიკა, მეორე არის ქერანდა სამხიტა, რომელიც მე-17 საუკუნით თარიღდება, და არის შივა სამხიტა, ესეც დაახლოებით მე-18 საუკუნის პერიოდის არის. აი ეს სამი ციგნია, სადაც აღწერილია პოზები, მაგალითად კობრას პოზა, ფარშევანგის პოზა, აშჩიმოდანასანა, ძალიან ბევრი დამჯდარი პოზები, სითვასანა, სვასტიკასანა, ლოტოსის პოზა, და ალბათ ჯამში რო ავიღოთ, შეიძლება 100 პოზა არის ალბათ, აი ეს სამიც რო გავაერთიანოთ, შეიძლება 100-იც არა, იმიტომ რომ ბევრი ერთ-ერთიივე მეორდება, ერთ-ერთი მაგალითად 34 პოზაა მხოლოდ აღწერილი. და საინტერესო ის არის, რომ იოგა ჩვენში გახდა, ანუ დასავლეთის ქვეყნებს გულისხმობ, პოპულარული უფრო მე-20 საუკუნეში. ანუ მანამდე იოგას არსად ისედაც არ ქონია ესეთი ფორმა და ტრადიცია, რომ აი ვთქვათ, მე იოგაზე დავდივარ. რომ ეს არის რაღაც ისეთი სერვისი, რომელიც შეიძლება ადამიანმა ვთქვათ შეიძინოს, ვთქვათ, როგორც ვთქვათ, აბონიმენტის სახით, და ამას მისდიოს სისტემური ფორმით. იმიტომ რომ ეს იოგა, ხათხა იოგა იყო უფრო ინდივიდუალური პრაქტიკა, რომლის მიზანიც ისევ და ისევ სამათხის, ანუ ზეცნობიერი მდგომარეობის მიღწევა იყო, და ეს პოზები, რაც აღწერილია, იყო დამხმარე საშუალება ფიზიკური ჯანმრთელობის გასაგაჟებლად, იმისთვის რომ გაწმენდილიყო ენერგეტიკული არხები, ადამიანის ენერგეტიკა, რათა მომზადებულიყო შემდგომი ეტაპებისთვის, რაც გულისხმობს სუნთქვით პრაქტიკას და აი რვა საფეხურიდან ზედა საფეხურებს. Ну, იდეა ის იყო, რომ ანუ ჯამთელ სხეულში ჯამთელი სულია, დაახლოებით ესეთი კონტექსტი იყო ამ ხათხა იოგას სისტემებში. მაგრამ ეს ფორმა როდის მიიქცია ამან ყურადღება. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მე-20 საუკუნეში პიროვნება, რომელსაც ერქვა კრიშნამაჩარია, და ამას წინ ვიღაცამ გითხრა, რომ სადაური იყო წარმოშობით, გვარის დაბოლოებაზე მკითხა, და ანუ ინდოელი იყო კრიშნამაჩარია, ტირუმალა კრიშნამაჩარია, რომელმაც 101 წელი ისოცხლა, შეიძლება ეს არ არის ბევრი, სხვადასხვა 100 წლის ასაკში აქვს ბოლო წიგნი დაწერილი, და 99-ში გარდაიცვალა, და მას უწოდებენ თანამედროვე იოგას, მოდერნ იოგას მამას. და ანუ რა გააკეთა ამ ადამიანმა? ამ ადამიანმა მოახერხა და იოგა აქცია პოპულარულ ფორმატ, მასობრივ ფორმატ. კრიშნამაჩარიამ შექმნა თანამედროვე იოგას გრამატიკა. ანუ იმ ფორმით, რა ფორმითაც დღეს გაიცნო მსოფლიომ. მანამდე ეს ფორმა არ იყო არც მიმზიდველი, არც, ასე ვთქვათ, საინტერესო ეს ცალკეული პოზები, იმიტომ რომ არ არსებობდა სხვაობა. მაგალითად, მისი ერთ-ერთი მოსწავლე, უდიდესი იოგას მასწავლებელი აიენგარი, ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობს, რომ ამ პოზებს თავიდან რო ვაკეთებდით,
ვერ ვარჩევდის ხოვებას, რა განსხვავება ჩვენს მიერ ამბოზების შესრულებასა და ინდურ მოჭიდავეებით აკეთებდნენ გარკვეულ ილეთებს იმ დროს. ეს აკრობატიკა უკვე ანუ პოპულარული ხდება, ჟურნალები გამოდის და რა სხვაობა, ანუ მე ჭბაგაც ვაკეთებ და ისიც ჭბაგაც აკეთებს. ანუ არ იყო ასე თქვა გრამატიკა იოგას დიფერენციაცია, როგორ უნდა შესრულებულიყო ესა თუ ის პოზა ვარჯიში და ასე შემდეგ. შესაბამისად, ანუ ის ამობს აი ანგარი, რომ კრიშნამაჩარიამ და შემდგომში ეს ამობს თვითონ, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი უდიდესი იოგა სახეობის, აი ანგარი იოგას სახეობის შემქმნელი, ეს ამობს ჩვენ თვითონ შევქმენით ეს ბევრი ეს პოზა აიღეს სხვადასხვა სისტემიდან და წყაროდან, ამაზე ვისაუბრებ, და შექმნეს შესრულების გრამატიკა. სწორი შესრულების გრამატიკა. პირველ რიგში ანუ კრიშნამაჩარიაზე, ანუ ორი სიტყვით თვითონ კრიშნამაჩარიას ყავდა მასწავლებელი რამა მოხან ბრამაჩარი, ეს იყო მისი მასწავლებელი და მან იმოგზაურა მაისორში, სამხრეთ ინდოეთში და მაჰარაჯა, რომელიც დაინტერესებული იყო იოგათი, მას ჭირდა რაღაც გარკვეული ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემა და მან მოახერხა და მიგონალა იოგას მეშვეობით, ნუ სუნთქვასთან დაკავშირებით. და მაჰარაჯა ხდება მისი პატრონი, სპონსორი, აძლევს სასახლეში, ასე ვთქვათ, გამოუღობს სივრცეს და აძლევს საშუალებას, რომ მან იმუშაოს ახალგაზრდა ბიჭებთან. ნუ ბიჭების პრაქტიკა იყო ეს აშტანგა იოგა. აი არის ვიდეოები იმ წლების ჩანაწერი, ვიდეოები, სადაც კრიშნამაჩარია თვითონ ასრულებს ახალგაზრდა ბიჭებთან ერთად. მან შეიმუშავა ეს სისტემა, რომელსაც უწოდებ ჩვენ თანამედროვე აშტანგა იოგას საფუძველი. თანამედროვე აშტანგა იოგას საფუძველი. და ეს სისტემა იყო დინამიური სისტემა. და არის ანუ დინამიური სისტემა, ვინიასებით დაკავშირებული და ის ამბობს, რომ წყარო აი ამ შთაგონების არის იოგა კორუნტა, სადაც აღწერილია, რომ მხოლოდ და მხოლოდ ვინიასებით უნდა შესრულდეს და ის ასწავლის მზისმისალმების ორ ფორმას, მზისმისალმების A და B ფორმას და ამბობს, რომ თავის ციგნში პადაფი ჯოისი ამბობს, რომ მხოლოდ ეს ფორმა არის ორიგინალი ფორმა მზისმისალმების, როგორც უნდა შესრულდეს ასწავლის თავისი სუნთქვით. და არის ესევე მოსაზრება, რომ მათ ეს ბევრი ეს პოზა აიღეს ტანვარჯიშიდანაც. მოახერხეს, რომ ტრადიციული იოგას პოზები, ხატხა იოგას პოზები და ბევრი ის ხელებზე დგომები, რაც არის, ანუ ბევრი ეს უმეტესობა ამ პოზათაგანი საერთოდ არ იყო იოგაში აღწერილი, ხატხა იოგაში. და ნუ ისე დაემთხვა, რომ ანუ იმ დროს ჟურნალები გამოდიოდა ტანვარჯიშის, ანუ ეს ბრიტანული გავლენა იყო და პლუს ამას არის აი მაგალითად თავდახრილი ძაღლის პოზა ათო მუქაშვანასანა, რომელიც 1750 წელს ჯერ კიდევ ნახსენებია ეს პოზა ჭიდაობის სახელმძღვანელოში. ძალიან ბევრი პოზა იოგას, თანამედროვე იოგაში, რაც კეთდება განსაკუთრებით აშტანგა სისტემაში, აიანგარ სისტემაში ასევე, არის აღებული ინდური ჭიდაობიდან. მზისმისალმების ნაწილზე არის. შესაბამისად, ეს გულისხმობს, რომ მზისმისალმება არ არის ძალიან ძველი.
და ეს შემუშავებული არის ყოველ შემთხვევაში იმის შემდეგ, რაც ანუ ესპოზა ნახსენები და ცნობილი გახდა მათთვის. მაგრამ სინთეზი ფაქტობრივად უნიკალური არის, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო დაიპყრო და რაღაც ესეთი სახალისოც გახადა ამის პრაქტიკა, იმიტომ რომ ანუ მარტო ხატხაიოდას ძველი პოზები არ არის იმდენად ვიზუალური თვალსაზრისით მიმზიდველი, ასე ვთქვათ, ახალგაზრდა ადამიანისთვის, რომ აი ვაკეთებდა რა მაგარი, ანუ ამასაც თავისი პლუსი აქვს, რომ შენ რო აკეთებ სხეულის ფლოპ და ეს რო გამოგდის, აი ეს გარკვეული სტიმული არის იმის, რომ მე კიდევ და კიდევ გააგრძელო. და წარმოიდგინეთ, აი ამ გასთავის წიგნში, იოგა პრადიპიკაში აქვს აღწერილი 200 პოზა. ეს სულაც სინთეზი არის, ჭიდაობის პოზები, ჰათხა იოგას, ნაწილობრივ აკრობატული, ნაკრობატული პოზები არის. არადა არ გახდა ეს იოგა ფორუმი და საჯარო წიგნი, ეს წიგნი ამბობს, რომ მან ზეპირსიტყვი რად გადმოიცა ჩემმა მასწავლებელმა და იქ ეწერა. პლუს მახარაჯა, რომელიც ახსენე, მახარაჯას ჰქონდა თვითონ გარკვეული წიგნები იოგას შესახებ, სადაც იყო ძალიან ბევრი, თუარსები 122 პოზა იყო აღწერილი იოგასი. და ანუ კრიშნამაჩარიას დამსახურება რაში მდგომარეობს, რომ პირველ რიგში რომ მან რაც არსებობდა იქიდან აიღო და შექმნა და განავითარა თანამედროვე იოგას გრამატიკა.